დიახ, გენაცვალე, ყველა ქვეყანა შემიძლია. რა ვიცი, რომელი ერთი ჩამოგითვალოთ. უახლოესი აზერბაიჯანში გაგიშვებთ აგერ გვერდზე. რავი, არგენტინაში, ტრინიდადი და ემბარგო, მარკო პოლონეთი, ბულგარეთში ოქროს ქვიშხეთი, კანარეიკის კუნძულები, რა ვიცი, რომელიც გნება. სხვათა შორის ჩვენი კომპანია გააძლევთ შანსს მოიგოთ ევროპის ორკაციანი საგზალი და დატკბეთ ევროპის შესანიშნავი ხიდები. კი ბატონო, დილის 9 საათიდან საღამოს 6-მდე ვმუშაობთ. კეთილი. კარგად ბრძანდებოდეთ. Choose. ბატონო სულიკო, მაღაზიაში ვიყავი და რაც დამაბარეთ, სიტყვა-სიტყვით გადავეცი, მაგრამ არ გქონდათ. და გამაგიჟებს ეს ხალხი რა. რატო ხსნი მაღაზიაც შეკაი ადამიანო, ეს კაფე თუ არა გაქვს და სინკარის შოკოლადი თუ არა გაქვს. რა? აუ ბატონო სულიკო. აუ ძალიან მეზარება მუშაობა. ჩვენ სამსახურს რა ქვია თუ იცი? აუ ვიცი, შრუნი თრეველი. ხო და თუ გითრეველი ახლა თმით. მერე განახებ მე შენ მიდი ახლა ერთი რასტვარიტელი ყავა მომიდუღე და ის ამომიბეშტე ის რა ქვია ირლანდიის, ისლანდიის და ისპანდიის საბუთები, მიდი. მობრძანდით. გამარჯობა, შეიძლება? მობრძანდით. გამარჯობა, ტურისტული ხო? დიახ, დიახ. კეთილ თვისებიანი იყოს თქვენი ფეხი ჩვენთან. მობრძანდით, დაბრძანდით კიდეც, გისმენ. გამარჯობა. დიახ. დასვენებას ვაპირებ რა და რამეს ხომ არ შემომთავაზებთ, სად წავიდე მაინც ხა თქვენ. რა ვიცი, ევროპაში თუ გნებავთ, გირჩევდით პარიზი არის სნოგშიბაწელნი. პარიზი, ეიფლის კოშკი გინდათ გენაცვალე იქ ენისეის მინდვრებზე, გენაცვალე მდინარე სენაკზე გაისეირნებთ ნავით, ბავშვი თუ გყავთ ის დისნეი-ლენდი პარიზის არის ცნობილი. სხვათა შორის ერთ კვირაში თუ წახვალ, იგეგმება იქაური ვარსკვლავი როა ეს რა ქვია ფრანგი პატრიცია კასაგოჭი. ხო, მისი კონცერტია, ამხანაგური ფეხბურთია, იქ ზინაიდა ზიდანი მონაწილეობს და რა ვიცი, ერთი სიტყვით სასწაულია, კარგია პარიზი მინდა გითხრა. ისა, სხვა ტურები გააქვთ რამე სხვა? ნებისმიერი, რა ვიცი, რომელი ქვეყანა გინდა თქვენ, მე შემიძლია შემოგდავდოთ, რა ქვია, ნიდერლანდები, გნებავთ გენაცვალე, ჰავაის კუნძულები, ნარმანია. ბოდიში ბოლოს. გერმანია იგულისხმა. და იტალიის ტური თუ გაქვთ იტალიაში? ვაიმე გვაქვს, კი სხვათა შორის ჩემი ოცნებაა იტალიაში წასვლა, ვერასდროს ვერ მოვახერხე. გიждები ის კლიზმის კოშკი როა გადახრილი. ის უდაბნახვა აუცილებლად რა, სხვათა შორის კარგი არჩევანია თუ იტალიაში წახვალთ. ხო, რა ვიცი, წახვალ ბარემ. იქაურ სამზარეულოსაც დავაგემოვნებ თან. ვაიმე გიждები. პიცაზე რო იმას მოაყრი ხელმოცარელას. ზევიდა. სასწაულია, სასწაული. ძალიან კარგია, სხვათა შორის ჩემები იყვნენ წასული ახლა იმ ოღონდ იმ ქალაქში ვენეციის რა ქვია, ხო, ვენეციელი დალაქი. ხო. და მერე იქედან გადავიდნენ ის რომის პაპას რეზიდენცია ნახეს და ძალიან კმაყოფილები იყვნენ გენაცვალე, ძალიან კმაყოფილები. კარგით, ისა საბუთები რა დამჭირდება ახლა? საბუთები ხელფასეულობის ცნობა დაგჭირდება ჩვეულებრივად, ბიომეტეოროლოგიური სურათი გინდათ 12 ცალი. რა 12 ცალს რა თმინდა კაც 12 ცალი? სამჯერ 4. აა, ხო. აა, გასაგებია. 12 ცალი და ქორწინების მოწმეები დაგჭირდებათ კიდე სხვა. და აუცილებლად დაგჭირდებათ კიდე სამოგზაურო დაზვერვა. დაზვერვა? დიახ. დაზვერვა ეს ხო გააკეთა ჩვენმა მთავრობამ საყოველთაო დაზვერვა. ისი არის სამოგზაურო დაზვერვაც არის საჭირო აუცილებლად. პირადობა თუ გაქვთ თქვენ წამოღებული, დიახ? კი, მაქვს, როგორ არა მაქვს. თუ შეიძლება. ალისა, გენაცვალე, მიდი ამომიპრიმიტიულე ორი ცალი ეს. ორი ცალი ამომიპრიმიტიულე, სასწრაფო. ამომიპრიმიტიულე, გოგო, ორი ცალი. არ მესმის, რას ლაპარაკობ, რას ნიშნავს ამომი? ახალი თანამშრომელია და ჯერ არ არის გათვითცნობიერებაში. ამობეშტე ორი ცალი დანაირად გითხრა. ვაიმე, კომპიუტერი გაითიშა. მონიტორინგი გათიშოლია? ხო, მონიტორინგი გათიშოლია. ბოდიში ეთყობა ეს მანჩესტერი დაიწვა კომპიუტერზე და ხვალ გამოგვიარეთ თუ შეიძლება რა. ხვალ გამოგვიარეთ აუცილებლად ყველაფერს კი ბატონო, პირადობა შეგიძლიათ წაიღოთ და ხვალ გნებავთ დატოვეთ, პრობლემა არ არის. არა, წავიღებ. კარგით, გამოგვიარეთ, დიდი მადლობა. ვაიმე დედა, ვაიმე, მაგიჟებს ეს ხალხი. დიახ. გამარჯობა. შეიძლება? გარეთ აწერი ავიაბილეთები აქვს? კი ბატონო, კი. ნუ სწორად მაგათ. ავიაბილეთები გნებავთ, ესე იგი, ხო? კი, ავიაბილეთები. და მარტო ტუნდრა გინდა თუ ტუნდრა აბრატნი? არა, ტუნდრა აბრატნი მინდა. აჰა, კი ბატონო, ჩვენ უამრავი ავიაკატასტროფის ბილეთები გვაქვს. თქვენ რომელსაც აირჩევთ, რომელი გინდათ? ის რა ქვია, პეკაქტუსი გვაქვს, სულთანზა, ყარყატის ავიახაზები, ბრიტიშ პეტროლიუმი, რომელიც გნებავთ, აირჩიეთ, პრობლემა არ არის. დასასვენებლად მინდა წასვლა და რა ვიცი თქვენ რომელს მირჩევთ, რა ქვეყანას მირჩევთ? რა ვიცი, რომელი უახლოეს ჩვენ მეზობელ ქვეყანაში თუ გინდათ წასვლა, გვაქვს კარგი საზღვაო კურორტები, შარვალ-შეიხი, ტანტალია, რა ვიცი, ეს სხვათა შორის ეს მარტო ჩვენ გვაქვს. კი, შარვალ-შეიხი და ტანტალია თქვენთან მარტო, კი. აფრიკის ტურები თუ რა? აფრიკის მიმართულებით ტურები არ გვაქვს, გვაქვს ჟირაფები და ლომები. მიყვარს იუმორი და რა და თავისებურად ხანდახან. ისა რა მაინტერესებს, ბრიტანეთი, ინგლისი მაინტერესებს ძალიან. დიახ, ინგლისი გვაქვს, ხო ინგლისი? აუ, ინგლისი გვაქვს, მაგრამ აუ რაღაცას გირჩევთ. აი მე უფრო მანგლის გირჩევდით. რას ვირჩევდით? მანგლის. მეხურებით რა მანგლისი, ინგლისი მინდა. აუ, კარგი რა, დიდი განსხვავება არ არის, აი 200-შია განსხვავება. თან კიდე უფრო იაფი დაგიძება. აჯობია? არა, უშავს ცოტა. რაღაც პირველად არის ასეთ იმაში. სხვათა შორის მინდა გითხრათ, რომ თურქეთის მიმართულებით გვაქვს გადასარევი ტურები. ეს ჩვეულებრივი ტურები არ გეგონოთ, კარგი ტურებია. შესანიშნავ ხბოტელში მოგათავსებთ. All inclusive-ური იქნება სულ. არა, თურქეთი არ მინდა, იმიტომ რომ შარშან ვიყავი და არ მომეწონა. მაშინ იქ გაგიშვებთ, რა ქვია? შინ მოუსვლელში გაგიშვებთ, სადმე. სად გამიშვებთ? შინ მოუსვლელში, ევროპას დავარქვი, ჩვენ შინ მოუსვლელი ვინ წავიდა, მან უკან დაბრუნებული არ გვინახავს არავინ და. დღეს რაღაცა იუმორინას განწყობაზე ვასაუბრ. რა კურორტებია რა ევროპის? რა ვიცი ახლა სიტყვაზე ესპანეთში შემიძლია გაგიშვათ კუნძულ მალიარკაზე. მალიარკაზე. საფრანგეთში ხმელთაშუა სანაპიროზე შემიძლია სხვათა შორის გადასარევი კურორტია ნიცშა. ეს ბატონი ბიძინა როგორ ეთანხმება ხოლმე ეს კურორტია. დიახ. შემიძლია გაგიშვათ, კი ბატონო. სხვათა შორის ჩვენი ტურები თუ იმგზავრებთ, ნუ თავისთავად თვითმფრინავით გაგამგზავრებთ სხვა ქვეყნებში და ადგილობრივი ტურები თუ ისარგებლებთ, მაშინ მინამიოტით გაგამგზავრებთ. რა მინამიოტით? ფასი რა არის? ანუ ვაიმე, მოდი სულ დამავიწყდა მომეწოდებინა რა, აგერ ნიორია. ნიორი? დეზინფექცია ხო მაინც არის 1000 ვირუსი და. დიახ. ფასებს რაც შეეხება თურქეთი დაგიჯდება $80 დაждდება თურქეთი. პლუს თვითმფრინავის ფული $300 ემატება. არა, თვითმფრინავით არ მინდა, ავტობუსით თუ გაქვთ? სხვათა შორის ავტობუსითაც გვაქვს და თუ წახვალთ არის ძალიან კარგი, იმიტომ რომ სასტუმროს ხარჯი ამოვარდება მთლიანად. ის რატო? იმიტომ რომ ხუთდღიანი ტურია და ავტობუსით რო ჩახვალ, თან მოbrunდება ის ავტობუსი და წამოვა უკან. ანუ ორივე რა მაინტერესებს, ამერიკაში თუ გაგიშვიათ ვინმე? არა, კი ბატონო, რა თქმა უნდა, ამერიკაც. ანუ გიცდიათ, ხო? არა, ჩვენ მომისმინე გენაცვალი, ჩვენ ვართ სერიოზული ფირმა. ჩვენ გაუშვით ყვავი, გავაფრინეთ, რომელმაც კლანჭებით მოიტანა მიწა. ანუ ეს დაღდათ, რომ ამერიკა არსებობს. ჩვენ ამერიგო ვესპუჩი და ეს კოლუმბის და ეგეს არ ვენდობით. ჩვენ თვითონ დავადასტურეთ, რომ მართლა არსებობს და აქედან გზავნით გენაცვალე ყველას. კარგი, მაშინ დაგირეკავთ რა. კი ბატონო, ნებისმიერ დროს დაგვირეკეთ დილიდან საღამომდე სულ გამორთული გვაქვს ტელეფონი. აი, ნახვამდის, ნახვამდის. კარგად, კარგად. მუშაობთ ხო ისე? კი ბატონო, კი, მუშაობ ნებისმიერ. აუ, ძალიან კარგი მუშაობა გვაქვს ხო? დიახ, მობძანდით. მოვასწარი სულზე. გამარჯობა. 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 მობძანდით, ქალბატონო, დააბრძანეთ. ესა ტურისტული საბატოა ხო აქ? დიახ. ხო, ესე იგი, ამერიკის შეერთიანებულ შტატივებში მინდა რომ გავემგზავრო. ვაიმე, თქვენ გენაცვალეთ დამბურძგლა ტანში, როგორც იქნა ნორმალურად მოსაუბრი ადამიანი შემხვდა. ამდენი ხანი აქ მუშაობ და ვაიმე, ძალიან მომეწონა. ქალბატონო, ამ საღამოს ამ წუთში დაკავებულ ხო არა გაქვთ რაიმე ისეთი რომ არა თავისუფლება. დიახ, დიახ, კინოთეატრალურში რო დაგმაბიჟოთ. კი, მიყვარს კინოთეატრალური, მიყვარს. მართლა ძალიან დიდი სიაფანდობით წამოვა. მართლა ძალიან დიდი. იქეთ, დიდი მადლობა. გენაცვალე ამ ერთი წუთით ხო ყველაფერი ერთ წესრიგშია. ის რა ქვია, დავამთავრეთ მუშაობა და დააწერე კლოსიკარებს და არა მინდა რო გთხოვოთ ეს რა ქვია. მე მოსმინები.